ბელორუსში ქვეყნიდან გაუსვლელობის პირობით პოლონელი ჟურნალისტი ანჟეი პოჩობუტი გაათავისუფლეს. პოჩობუტი ქვეყნის პრეზიდენტის ალექსანდრე ლუკაშენკოს წინააღმდეგ ჭორების გავრცელების ბრალდებით იყო დაკავებული. ის 21 ივნის საკუთარ სახლში დააკავეს. ამის მიზეზი ვებგვერდ ქარტია 97-ზე განთავსებული სტატიები გახდა. სტატიებში პოჩობუტი წერდა, რომ მინსკის მეტროში მომხდარი ტერაქტების შედეგად დაკავებულების სიკვდილით უსამართლოდ დასაჯეს. ჟურნალისტს 5 წლიანი პატიმრობა ემუქრებოდა, თუმცა საერთაშორისო ზეწოლის შედეგად ის თავდებით გაათავისუფლეს.